გამარჯობა, მე ვარ დიმიტრი და ეს არის ბიბლოგი. დღეს მაგიდაზე მაქვს ბიუჯეტური მონიტორი Dell-ისგან, კერძოდ კი 24 დიუმიანი Full HD SE2422H. ახლავე მე მას გავხსნი და მოგიყვებით მისი მონაცემების შესახებ. შიგნით ამდენი რამე ყოფილა. ინსტრუქცია, რომელიც ძალიან გვჭირდება, ეს ყველაფერი. ეს არ ვიცი რა არის. HDMI კაბელი. საკმაოდ კაი ხარისხის არის, როგორც ჩანს. ეს კვების კაბელი. ესეც ფეხის სამაგრი. ეს თავად ფეხი, თუ რაც ქვია. მოდით ამოვიღოთ. თან ვარ გავაფუჭოთ. გაფუჭება მეხერხება ხოლმე. ხანდახან. აი ასე გამოიყურება ჩვენი 24 დიუმიანი Dell-ი. მოდით ახლა ვეცდები სავაწყო. რა ვთქვი, ინსტრუქცია არ არის საჭირო თქო, ხო? ძალიან მარტივია, ხელსაწყო არ ჭირდება, უბრალოდ უნდა ჩასვათ. ოპ, წკაპ. და ეგ არის. გენიოსი ვარ. გენიოსი ხარ. baby. ესეც ასე. როგორც უკვე ვახსენე, მონიტორს მოყვება HDMI და კვების კაბელები. ასევე რა თქმა უნდა, მაკულატურა, თავისი ახსნებით და რაღაცეებით და ეს რაღაცა, არ ვიცი რა არის. ეს უკან უმაგრდება. სულ ეს არის კომპლექტი. მონიტორს აქვს Full HD გამოსახულება, მაინც და მაინც გეიმერული ვერ არის, თუმცა საკმაოდ კარგია სამუშაოდ ან ფილმების საყურებლად. მონიტორი დგას არც თუ ისე დიდზე, თუმცა საკმაოდ მყარ სადგამზე, რომელიც იხრება -5-დან 21 გრადუსამდე. ასე რომ შეგიძლიათ თქვენთვის სასურველი დახრის კუთხე აირჩიოთ. ძალიან მარტივია, უბრალოდ ასე ჩააწვევით. აი. ჩანს ხო? ძალიან ადვილია. თადან! მარჯვენა დაბლითა კუთხეში არის განთავსებული მონიტორის სამართავი ღილაკები. უკანა მხარეს კი აქვს კვების HDMI და VGA პორტები. მონიტორს არ გააჩნია აუდიო პორტი, რაც იმას ნიშნავს, რომ ყურსასმენების ან დინამიკების შეერთება მოგიწევთ უშუალოდ კომპიუტერის кейსზე. მას გააჩნია ფუნქცია Comfort View, რაც უზრუნველყოფს ლურჯის სხივების შემცირებას, რათა თვალები ნაკლებად დაგეღალოთ მასთან მუშაობისას. მინდა აღვნიშნო ასევე, რომ ეკრანი არ ირეკლავს, რაც ძალიან კარგია. მონიტორს აქვს სპეციალური ფუნქცია Dell Energy, რომელიც დაგეხმარებათ ერთ ეკრანზე რამოდენიმე ფანჯრის მართვაში და ასევე ბევრი სასარგებლო ფუნქცია გააჩნია. რისი თქმა შეიძლება? მონიტორს აქვს საკმაოდ სასიამოვნო გამოსახულება, გამოდგება როგორც ოფისისთვის, ასევე სახლისთვის. მინუსებიდან აღვნიშნავდი მხოლოდ აუდიო პორტების არ ქონას, თუმცა მაინც და მაინც ეს დიდი მინუსი არ არის. თამაშებისთვისაც სწავა, თუმცა როგორც უკვე ვთქვი, ეს მოდელი გეიმინგისგან საკმაოდ შორს არის. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ახის მეგობარი და პარტნიორია ტექნიკის ონლაინ მაღაზია ბიონი. სწორედ მათ მოგვაწოდეს ეს Dell-ის მონიტორი. მის შესაძლებ მულს დაგიტოვებთ აღწერაში. გამოიწერეთ ჩვენი არხი, რათა არ გამოტოვოთ მსგავსი ვიდეოები. ასევე გამოგყვევთ TikTok-ზე, Facebook-ზე და Instagram-ზე. ყველა მულს დაგიტოვებთ აღწერაში. დღეისათვის სულ ეს იყო. დაელოდეთ ჩვენს ახალ ვიდეოს და იყავით ჩართული.